ილია ერთი წლის იყო, როდესაც მამამ ბავშთა სახლს მიაბარა. 18 წლამდე ის გაიზარდა. მას შემდეგ კი სხვადასხვა საოჯახო სახლებში ცხოვრობდა. ახლა კი ის EMC-ში იმ პროექტებზე მუშაობს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მხარდაჭერასა და გაძლიერებას ემსახურება. მე ვარ ილია ზოსიმოვი და ჩემი მთელი ცხოვრება დავყავი სათემო ორგანიზაციებში ცხოვრებით. როცა ერთი წლის ვიყავი, მამა ჩემმა მიმაბარა SOS ბავშთა სოფელს, რომელიც არის საოჯახო ტიპის ბავშთა სახლი და იქ დავყავი ჩემი ცხოვრების 17 წელი. ამჟამად მე დასაქმებული ვარ მოკლევადიან წელიწადნახევრიან პროექტში დასაქმებული, რომელსაც ჰქვია პროექტს ქმედუნარიანობის ინსტიტუტის დანერგვის ხელშეწყობა საქართველოში. ანუ პროექტის დასაწყისში პროექტი მიმართული იყო იმ მიმართულებით, რომ ანუ ჩვენთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის აემაღლებინა ცნობიერება, ანუ გაგვეგო თუ რა უფლებები აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ჩვეულებრივი ადამიანების მსგავსად, რომ ისინი არიან სრულფასოვანი თანასწორები